გამშვიდობის საეთერშია მთავარი 9-ზე პაატა იაკობაშვილთან და დიკო ჯოჯოასთან ერთად. მთავარი არხის გუნდი წარმოგიდგენთ. კანონიერი ქურდის საძმოს ქაიბარში შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს დაუპირისპირდა, რა გახდა კრიმინალურ ავტორიტეტებსა და კრიმინალური პოლიციის თანამშრომლებს შორის ჩხუბის მიზეზი. გაარკვია ქეთა ციცქიშვილმა. უმძიმესი ამბავი შიდა ქართლიდან 70 წლის მამაკაცი 11 წლის მოზარდზე სექსუალური ძალადობის ბრალდებით დააკავეს. რა მოხდა კასპის რაიონის ერთ-ერთ სოფელში. მოგიყვებით რამდენიმე წუთში. პრემიერი გაიქცა, იუსტიციის მინისტრი კი ლამის წაიქცა. რამდენს იხდის წყალტუბოს უნიკალურ კურორტში ივანიშვილი ამ კითხვას დღეს ყველა გაურბოდა, რის სანაცვლოდ უთმობენ ოლიგარქს წყალტუბოს. მოგიყვებით 9-ზე. სინოდი არჩევანის ზღვარზეა, ვის ჩააბარებენ ქუთათელ გაენათელის დაქრუებულ საეპისკოპოსო ტახტს. ბრძოლა პროდასავლურ და პრორუს კანდიდატებს შორის მიმდინარეობს. საპატრიარქოს შიდა დაპირისპირების ამბებით გიერთდებით რამდენიმე წუთში. ამბროლაურის მერი და აზარტული თამაშები ქართული ოცნების ჩინოვნიკმა ტოტალიზატორში პორშე მოიგო. როგორ უთავსებს ერთმანეთს საჯარო სამსახურს და თამაშს. მოგიყვებით რამდენიმე წუთში მთავარში 9-ზე. საქმის გარჩევა და ხელჩართული ჩხუბი გომელაურის უწყების მაღალჩინოსნებსა და კრიმინალური ავტორიტეტის გარემოცვას შორის. კვირა საღამოს ძველი თბილისისა და ისნის სამმართველოების პოლიციელთა სტუმრობა სკაიბარში კრიმინალური პოლიციის მაღალჩინოსნის ამირან გუმბერიძის ოჯახის კუთვნილი კლუბის ლეწვით დასრულდა. შინაგან საქმეთა სამინისტრო თბილისის ცენტრში ნასვამი პოლიციელების მონაწილეობით ქუჩურ გარჩევას რამდენიმე დღე მალავდა, თუმცა მთავარმა მომხდარის დეტალები მაინც გაარკვია. ხელჩართული დაპირისპირების ადგილას საპატრულო პოლიცია იყო გამოძახებული. შესაბამისი ოქმები, თუმცა ძალოვანები პოლიციელების ინციდენტში მონაწილეობის დამალვას ამ დრომდე ცდილობენ. სკაიბარის დაცვა არ ამხელს, რას მოყვა დაპირისპირება ღამის კლუბში, თუმცა წყარო გომელაურის უწყებიდან ამბობს, რომ ჩხუბის მიზეზი ქურდულ მენტალიტეტზე დაწყებული კამათი გახდა. ჩვენი ჟურნალისტი ქეთა ციცქიშვილი არკვევდა თბილისის ცენტრში მდებარე ღამის კლუბში მომხდარის დეტალებს და ის კავშირზე გამოდის მთავარ სტუდიასთან. ქეთა, რა მუხლით დაიწყო შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება და თუ ადასტურებს პოლიციელების ინციდენტში მონაწილეობას უწყება? შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარ ფაქტთან დაკავშირებით 126 ცემის მუხლით დაიწყო გამოძიება. ძალოვანი უწყებიდან ამ დრომდე არ ადასტურებენ და კატეგორიულად უარყოფენ, რომ ამ ჩხუბში მოქმედი პოლიციელები მონაწილეობდნენ. ძალოვანი უწყებიდან მხოლოდ იმას გაუბნებიან, რომ ამ ჩხუბში ნამდვილად მონაწილეობდა ერთ-ერთი პოლიციელის მძღოლი და ერთი ყოფილი სამართალდამცველი. თუმცა ჩვენ სწორედ შინაგან საქმეთა სამინისტროდან წყარო უყვება იმასთან დაკავშირებით, რომ ქურდული სამყაროს წევრებთან დაახლოებულ პირებთან ჩხუბი მოუვიდათ მოქმედ პოლიციელებს. ქუჩური წესებით საქმე მოქალაქეებს ქაიბარში პოლიციელებმა გაურჩიეს. 27 ოქტომბრის ერთი რიგითი საღამო თბილისის ცენტრში ხელჩართული ჩხუბით და სკაიბარის ლეწვა მტვრევით დასრულდა. ჩხუბის დეტალებს, რომელსაც შინაგან საქმეთა სამინისტროს საგულდაგულოდ მალავდა მთავარ არხს ვახტანგ გომელაურის უწყების ერთ-ერთი თანამშრომელი უყვება. მისი მტკიცებით ჩხუბში ძველი თბილისის და ისნის სამმართველოების პოლიციის მთვრალი თანამშრომლები მონაწილეობდნენ. ჩხუბის ეპიცენტრში იყო შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნის მამუკა ჭელიძის მძღოლიც. დაცვა აშველებდა და თვითონ სტუმრები. ვის შორის მოხდა პოლიციელებს და ვის შორის? პოლიციელები ვაფშე არც მაგე მე თუ ვკითხა არ ჩავე პოლიციელები რო ყოფილიყო ფორმალისად რამე არის პოლიციელები ხო რა მე პოლიციელი ვარ კი რა ის არ დაუძახებია ესო რატო მე ჩხუბები ამ დაგვერა პოლიციის მაღალჩინოსნების ქაიბარის ხშირი სტუმრები არიან. ეს ღამის კლუბი ცენტრალური კრიმინალური პოლიციის მაღალჩინოსნის ამირან გუმბერიძის ოჯახის საკუთრებაა და დირექტორია. კომპანია კი მამის სახელზეა გაფორმებული. ქაიბარის დაცვის თანამშრომლები ამბობენ, რომ ჩხუბი ქურდულ მენტალობაზე კამათით დაიწყო. სიტყვიერი შეურაცხყოფა ქონდა ორმაგიდას ერთმანეთში. ეს ერთი მაგიდის წევრები ვინები იყვნენ, ნახდათ არ ვიცი, ჩამოვაცილე გაუში და ის მეორე ზეითვე იგინებოდა, მე იქვე სანამ პატრული მოვიდოდა რაღაცა ქურდებს ახსენებდა, სულ პაპიაშვილებიო, ისენიო და ეგ იყო მეტი არაფერი და წავიდნენ მალევე ისინი, მე დაბლა ჩამოვიდნენ, პატრული რომ მოვიდა, თვითონ კამერებიც ამოიღეს, ყველაფერი ნახეს. ამ ინტერვიუდან დგინდება, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს მაღალჩინოსნებს ღამის კლუბში ქურდული გარჩევა კრიმინალური ავტორიტეტის ზვიად პოპიაშვილის ახლო ნათესავებთან ჰქონდათ. დაბალი ჟილეტი ვისაც დაეხა ძალიან აგრესიული იყო და ძალიან იგინებოდა, იმენა მაგრად აგინებდა. პაპიაშვილი იყო თან გვარად, როგორც მე ვიცი და
იმათი ბიძაშვილი ვარო, ქურდულად ცხოვრობო, ქურდებთან გელაპარაკებ, ვინც ქურდებს პატივს აცემს. მე მგონი მაგან დარეკა. ეს კადრები მეშვიდე ციხეში 2011 წელს არის გადაღებული. სწორედ აქ იხდიდა საშიშროს კრიმინალური ავტორიტეტის ზვიად პოპიაშვილი. ის პატიმრობიდან იმავე წელს გათავისუფლდა და 2013 წელს კანონიერ ქურდად ლაშა შუშანაშვილმა საბერძნეთში მონათლა. რა გახდა პოპიაშვილის თბილისურ გარემოცვასა და შინაგან საქმეთა სამინისტროს თანამშრომლებს შორის ჩხუბის მიზეზი სქაიბარის დაცვა არ ამხელს. გიორგი ფერხუსადაც სამსახურში არის? აქ არ არის? წყარო შინაგან საქმეთა სამინისტროდან გვიყვება, რომ ცენტრალური კრიმინალური პოლიციის მაღალჩინოსნების გარდა ჩხუბში მონაწილეობდა ძველი თბილისის განყოფილების უფროსის მოადგილე გიორგი ფერხული. ის დღეს სამსახურში არ მისულა. მთავარი არხის სატელეფონო ზარმა პოლიციელი დააბნია და საკუთარი ვინაობა ვერ გაიხსენა. მე ვრეკავ გიორგი ფერხულთან და თქვენ ბრძანდებით თუ არა? არ არის ეს გიორგი ფერხულის ტელეფონის ხომ. მეორე ცდაზე პოლიციელმა დაგვიდასტურა, რომ გიორგი ფერხულია, თუმცა სქაიბარში ყოფნა უარყო და თქვა, რომ დაოჯახებულია, რის გამოც ღამის კლუბში არ დადის. სად არის ეს სქაიბარი? არც ვიცი რა სქაიბარი. ანუ თქვენ არ ყოფილ ხართ სქაიბარში? კარგით, მადლობა. როგორ გეკადრებათ? რატო როგორ მეკადრება? არ შეიძლება ბარში რომ იაროთ? არა, მე არ დავდივარ საერთოდ ყოფილვარში. არასოდეს არ ყოფილვარ და არც ვაპირებ საქმე ბარში შევიდე. სქაიბარში ჩხუბი კვირას 27 ოქტომბერს მოხდა. შინაგან საქმეთა სამინისტრომ გამოძიება დაიწყო. ადგილზე საპატრულო პოლიციაც იყო გამოძახებული და არსებობს შესაბამისი ჩანაწერები, თუმცა ჩვენი ინფორმაციით ძალოვანი უწყება ახლა ცდილობს პოლიციელების მონაწილეობა ჩხუბში მიჩქმალოს. 70 წლის მამაკაცი უმძიმესი ბრალდებით შესაძლოა საბრალდებო სკამზე აღმოჩნდეს. 11 წლის გოგონას ოჯახი მეზობელ სექსუალური ძალადობის მცდელობაში ადანაშაულებს. ოჯახის ინფორმაციით მომხდარის გამო მსხვერპლი და მისი პატარა ძმა იმდენად შეშინებულები არიან, რომ რამდენიმე საათი სახლში იყვნენ ჩაკეტილი. შემთხვევა შიდა ქართლში ერთ-ერთ სოფელში მოხდა. მოზარდი დედისთან დასწრებით პოლიციამ უკვე დაკითხა საქმის მასალებში ასევე დევს ფსიქოლოგთან შეხვედრის ოქმიც. ნათია ტრაპაიძე უერთდება ახლა მთავარ ეთერს და თან განვაგრძობთ საუბარს. ნათია, რას ყვება დაზარალებულის ოჯახი და რას აცხადებს პოლიცია? ამბავს ჩვენ მოგიყვებით, რა თქმა უნდა, მოზარდის კონფიდენციალობის დაცვით და შესაბამისად არ გეტყვით კასპის რაიონის იმ სოფლის სახელს, სადაც 70 წლის მამაკაცი 11 წლის გოგონაზე სექსუალური ხასიათის დანაშაულის ბრალდებით დააკავეს. რაც შეეხება თავად ამბავს, როგორც მოზარდის დედა გვიყვება, მისი 11 და 12 წლის შვილები ნათესავიდან სახლში ბრუნდებოდნენ, რა დროსაც სოფლის თავშეყრის ადგილას მჯდომმა მამაკაცმა დაუძახა გოგონას და უთხრა, რომ მოსაფერებლად მას სახლში გაყოლოდა. გოგონას შეეშინდა, როგორ დაუსხლტა მამაკაც ხელიდან და ძმასთან ერთად სახლში გაიქცა და რამდენიმე საათის განმავლობაში იყო ჩაკეტილი. როგორც დედა ამბობს, ბავშვები იმ დონეზე იყვნენ შეშინებულები, რომ დასახმარებლად მისულ ნათესავსაც არ უყებდნენ გარკვეული საათის განმავლობაში. თუმცა არის ერთი საინტერესო გარემოება. როგორც ამ 11 წლის გოგონას დედამ ჩვენ გვითხრა, ეს არ არის პირველი შემთხვევა ამ მამაკაცის მხრიდან ამ სოფელში, თუმცა ამ კონკრეტულ ფაქტამდე ვიდრე ამ გოგონას დედამ არ გამოიძახა პოლიცია და დახმარებისთვის, ამ თემაზე სოფელში არავინ საუბრობდა. მეზობლის კაცი გზაზე ენჯდა, უთქვია, რომ რა კაი ბავშვები ხართო. მე ჩემ გოგოსთვის დაუძახია. ერთი წუთი მოდიო, ბავშვის ცნობდა და მივიდა. რომ მივიდა და უჭერია მკლავებით და მიუხუტებია გულის ხარეს და უთქვია, რომ ისო წამოდი ჩემთან სახლში მოგესიყვარულოვო. ბავშვმა სცადა ხელის უკან რო გამოიწია ხელი რომ მასაკნა წამომდგარა რაღაცა ხელი გააშებნა და მეორე ხელით მიათრევდა თავის სახლისკენ და მაჯიდან აუსხლდა ხელი და გამოიქცნენ სახლში ბავშვები. მერე ჩაიკეტნენ სახლამდეც დია ბავშვებს. დღეს როგორც ირკვევა სოფელში სხვა ბავშვებისთვისაც უთქვია რომ ჩემთან ამოდით სახლშიო შეთავაზება ყოფილა და დღეს ალაპარაკდნენ ხალხი. ამ ამბავში ყველაზე საინტერესო ალბათ მაინც თანასოფლელების შეფასებებია, განსაკუთრებით მამაკაცები ცდილობდნენ დღეს რომ დაეცვათ მათივე თანასოფლელი, რომელიც საკმაოდ მძიმე ბრალდებით არის ამ დროისთვის დაკავებული. ისინი ამბობენ რომ არ სჯერათ 11 წლის გოგონას მონათხრობით და ცდილობენ რომ გაამართლონ ამ მამაკაცის საქციელი იმ ფრაზებით, როგორიც არის რა მოხდა, მოფერება უნდოდა, ან რა მოხდა, ასაკოვანი კაცია, ნასვამი იყო და უბრალოდ უნდოდა სითბო გამოეხატა თანასოფლელი გოგონას მიმართ. ბრალი იყო იქიჯდაო და ბავშვი მასაქნება უნდა მოდი მოგეფერო
ნასვამი ყოფილა გადაულებია და ისეთ ნასვამი მოდელი და გადაულებია. სხვა რა მოხდა არ ვიცი. ესეთი შემთხვევა მომხდა რა, ადგილობრივებს არ რეაქცია ჰქონდათ ამ. არა. დარჩი კაცი მაგის გამკეთებელი. მოხეიფე კაცია ბახელა კაცია სლაპარაკო. არაფერი ნასვამი ყოფილა უთხრა მოეფერა ბავშვა და რაღაც დარანსინი არაფერი. ეგეთი რამე არა. არაბჯერ. აი აქამდეც იყო სხვა ბავშვებიდან ცოტა არ გაგიგიათ სოფელში. აბა არავის არ გაგიგია საერთოდ. არც გაუწევი არასდროს არავის. აი კაცია რა. ანუ თქვენ როგორ ფიქრობთ რა მოხდა? ანუ რა არაბჯერ ეგეთი რამე დაუჯერებელი. სჯერათ თუ არ სჯერათ 70 წლის მამაკაცი ამ დროისთვის უკვე დაკავებულია, მას ბრალს სავარაუდოდ ხვალ წარუდგენენ უკვე და როგორც უკვე გითხარით, საკმაოდ ძიმე მუხლით, რაც არასრულწლოვანზე სექსუალური ძალადობის მცდელობას უკავშირდება, ამის შემდეგ უკვე ამ საქმესთან დაკავშირებით იმსჯელებს სასამართლო. შიდა ქალში მომხდარი ინციდენტის შესახებ ნათია ტრაპაიძე საუბრობდა. და დრამატული სტატისტიკა არასრულწლოვანთა მიმართ ძალადობაზე. ოფიციალური მონაცემები ადასტურებს, რომ ბავშვის მიმართ პედოფილიის შემთხვევების რიცხვი ქვეყანაში იზრდება. მთავარი საინფორმაციო გამოშვების მეორე ნაწილში რა რიცხვებს აქვეყნებს სტატისტიკის სამსახური და კონკრეტულად რომელი დანაშაულები აღრიცხა უწყებამ, როგორ აფასებენ შექმნილ ვითარებას უფლებადამცველები და რატომ არიან ჩვენს ირგვლივ ბავშვები დაუცველი. კახაკალაძე, რომელიც თბილისელებს დღეს დილიდან ჯარიმების გაზრდით ემუქრებოდა თავადაც არღვევს პარკირების წესებს და ჯარიმებსაც არ ეხდის. დედაქალაქის მერმა მთავრობის სხდომაზე მკაცრი სახით 10 ლარიანი ჯარიმის გახუთმაგება დაანონსა, მაგრამ დღის ბოლოს შეიტყო, რომ პარლამენტმა მისი ინიციატივა გააწითლა. განგაში უმრავლესობაში მას შემდეგ დაიწყო, რაც მმართველი გუნდის ნაწილმა აღმოაჩინა, რომ ორი მოსმენით ცვლილებები უკვე მხარდაჭერილი ჰქონდათ. სავარაუდოდ თბილისის მერმა უკვე იცოდა პარლამენტის მიერ ჩაგდებული კანონპროექტის შესახებ, როდესაც მას მთავარი არხის ჟურნალისტის შეხვდა თბილისის საკრებულოსთან, სადაც კალაძეს საკუთარი მანქანა არასწორად ჰქონდა დაპარკინგებული. ახლა ამ ადგილას რომ არ შეიძლება ავტომობილის დაჭერა. პარკირების წესი არ გაქვს? თბილისის მერი მთავარი არხის შეკითხვებს არასწორად პარკირებული მანქანით გაექცა. კახიკალაძე, რომელიც მთელი დღის განმავლობაში თბილისელებს მანქანის კანონდარღვევით გაჩერების გამო ჯარიმის 50 ლარამდე გაზრდით ემუქრებოდა, დარღვევის საფასურს თავად არიხდის. საჯარიმო სიაში არაერთხელ მოხვდნენ მისი ოჯახის წევრებიც. ქალაქის მერია თავად არის კანონდარღვევი, ასევე ოჯახში ის მარტო არ გახლავთ, მისი მამა კარლო კალაძე, ასევე საპარკინგო მიმართულებით არის კანონდარღვევი. ამ შემთხვევაში მაგალითად საერთოდ ბორდიულზე, საფეხმავლოზე ყავს ავტომობილი დაყენებული, ის გამოც 10 ლარიანი ჯარიმა აქვს გამოწერილი, თუმცა ამას გარდა მისი მამა გამოირჩევა იმით, რომ როგორც კახის, ასევე მასაც საპარკინგო ეგრეთ წოდებული ვაუჩერი შეძენილი არ აქვს და ასეთი ორი ჯარიმა აქვს 10 ლარიანი. დაჯარიმებული ხართ ერთი წლის წინ დაახლოებით და გადამოხდეთ. რატო აყოლი არასდროს? მამა თქვენიც ასევე დაჯარიმებული არის. რატო არ ხარ? არა. არ არის თქვენი ავტომობილი დაჯარიმებული არისო მამა თქვენი ბატონ კახი? შეიძლება იყო რაღაც, მაგრამ ეს ავტომობილები არც ერთი არა. თბილისის მერმა მთავრობის სხდომაზე დღეს დილით გამოაცხადა, რომ ჯარიმა 10-დან 50 ლარამდე იზრდება და პარლამენტმა ცვლილებებს ხარი უკვე დაუჭირა. ჩვენ მიმართეთ პარლამენტს, რომ დაემუშავებინათ ეს კანონპროექტი წარუდგინეთ და ყოფილიყო მხარდაჭერა, რომ გაგვეძვირებინა, გაგვეზარდა დარღვევებზე ჯარიმა. გუშინ უკვე პარლამენტმა მესამე მოსმენით გაზარდა ჯარიმა და გახდა 50 ლარი. ამ განცხადებიდან ცოტა ხანში გაირკვა, რომ კალაძე იტყუება. მისმა თანაგუნდელებმა ცვლილებები ადმინისტრაციულ კოდექსში ორჯერ კენჭისყრაზე ისე გააპარეს, რომ უმრავლესობის დიდ ნაწილს წარმოდგენაც კი არ ჰქონდა ხმას რას აძლევდა. არ არიან თანმიმდევრობა, არ იციან რა გააკეთონ, ეხლა დატესტეს, ნახეს რეაქცია ცუდი იყო, მე გამოვიდნენ და რაღაც მოევლინნენ მხსნელებად. ძალიან მწხვენია, რომ პარლამენტში არიან დეპუტატები, რომლებიც ექვემდებარებიან ეხლა ქალაქის მერის დირექტივებს. ორი მოსმენით მიღებული და ორჯერ კენჭისყრაზე დაყენებული და მხარდაჭერილი კანონპროექტს, როდესაც მესამე მოსმენის დროს დააყენებ ამ საკითხს, ეს ნიშნავს იმას, რომ წარმოდგენა არ გაქვს საკანონმდებლო პროცესთან დაკავშირებით. უარ შემოსულა ჩემ კომიტეტზე, ხა ეს დიდი დანაშაულად არ განვიხილავს. ეხლა იურიდიულ საკითხთა კომიტეტი საკმაოდ კომპეტენციას ფლობს, რომ გადაწყვეტილება მიიღოს. დეპუტატებმა მხოლოდ დღეს თბილისის მერის საჯარო განცხადების შემდეგ გაიგეს, რომ მოსახლეობისთვის კიდევ ერთი ძვირად ღირებული ჯარიმის დაკისრება სწორედ მათი გადაწყვეტილება ყოფილა.
განგაში პარლამენტში საზოგადოების და ოპოზიციის პროტესტის პარალელურად დაიწყო. მესამე მოსმენით დღის წესრიგში შეტანილი საკითხის კენჭისყრამდე სხდომათა დარბაზში კალაძის დაპირება თავდაყირად დადგა. ამ კანონის მიღება არის დაუშვებელი და მოგიწოდებთ, რომ გამოასწოროთ ქალაქის მერის არასწორი განცხადება. მან თქვა, რომ უკვე მიიღო პარლამენტმა, არადა მესამე მოსმენით არის ეს საკითხი კენჭისყრელი და გადაიდოს მანამ სანამ ეს არ იქნება განხილული უფრო დაწვრილებით. ეს საკითხი რამდენიმე თვის წინ ყოფილა იურიდიულ კომიტეტზე შემოტანილი და მისი განხილვა მხოლოდ ამ კომიტეტის ფარგლებში არის არასწორი. კომიტეტებიც იყო, სხდომაზე განხილვაც იყო და ძალიან გთხოვთ, რომ ყურადღებით იყოთ, რომ შემდგომ ესეთი შეცდომები არ მოგევიდეთ. რაც შეეხება გადადებას, ბატონო არჩილ, ჩვენ წვეთანხმებით, ოღონდ სხვა არგუმენტებიდან გამომდინარე, იქიდან გამომდინარე, რომ რეფორმა შესაბამისი სანამ ბოლომდე არ მივა, ამაზე ქალაქის მერმაც ისაუბრა დღეს, უპრიანი არ იქნება ამოქმედება. თბილისის მერის გადაწყვეტილებით 50 ლარით დაჯარიმდება ყველა იმ ავტომობილის მფლობელი, ვინც მანქანას არასწორად გააჩერებს. აქამდე ჯარიმის საფასური მხოლოდ 10 ლარი იყო. ტაქსების რეფორმის სატრანსპორტო კოლაფსის, გადათხრილი ქუჩების და მუდმივი საცობების ფონზე, როცა თბილისში საპარკინგი ადგილები თითქმის არ არსებობს, მანქანების მფლობელებს ახალი პრობლემა უჩნდებათ. 50 ლარი მოსახლეობის დიდი ნაწილისთვის იმდენად მაღალი გადასახადია, რომ მის გადახდას უბრალოდ ვეღარ შეძლებენ. 50 ლარი დღევანდელი ცხოვრებიდან გამომდინარე და ხელფასებიდან გამომდინარე არის ის თანხა, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ ბევრია ჯარიმისთვის, პარკირების ჯარიმისთვის. ძალიან ძვირი მოსახლეობას გაუჭირდება ამ თანხის გადახდა. ცოტა გაუჭირდება. განა რა უჯდებათ ეს პარკირებაზე? საღება უჯდებათ, მეტი ხო არა? მეტი რა არის გაკეთებული არაფერი. საერთოდ არ უნდა იყოს პარკირება. საპარკინგი ადგილები არის ქალაქში? არ არის. აბა ეს პარკინგი არის აქა, მანქანა ვეღარ ეტევა მე. მოსახლეობის ისედაც მძიმე ეკონომიკური მდგომარეობის კიდევ უფრო დამძიმებას ელოდება ოპოზიცია და თბილისის მერს წინა საარჩევნო დაპირებებს ახსენებს, როცა ახალი მერის სიტი პარკის ბაზრიდან გაძევებით სწორედ ჯარიმების და არარსებული საპარკინგი ადგილების გამო ემუქრებოდა. გიორგი ვაშაძე კახაკალაძის წარუმატებელ რეფორმებს თბილისელებისთვის ახალ თავის ტკივილს და ტვირთს უწოდებს. რამდენი საპარკინგი ადგილი შექმნით ბოლო პერიოდში ერთი გამაგებინეთ, რომ ჯარიმას აძლევთ. სად უნდა დააპარკინგოს ადამიანმა მანქანა? ან რომელი საზოგადოებრივი ტრანსპორტი შექმნით იმისთვის, რომ ადამიანებს არ ქონდეთ мотивация, რომ მანქანებით იარონ და საზოგადოებრივი ტრანსპორტით ისარგებლონ? გაუსაძლისია უბრალოდ ამ ქალაქში ცხოვრება. დედაქალაქი თბილისის მერის კიდევ ერთ ახალ ინიციატივას ისევ მოუმზადებელი ხდება. მოსახლეობა მხოლოდ დღეს გაიგო, რომ ჯარიმა 5 მაგად იზრდება. კალაძის ახალი სიურპრიზის შესაძლოა თბილისელების კიდევ ერთი პროტესტის მიზეზიც გახდეს. ავთვისებიანი ინვესტიცია და კოცონზე დაწვა. ასეთი შეფასებებით პასუხობდნენ ერთმანეთს ბიძინა ივანიშვილის ოპონენტები და მხარდამჭერები. წყალტუბოს პროექტი დღეს მკაცრი პოლიტიკური კრიზისის და ღია სამთავრობო მხარდაჭერის თემა იყო. ქართული ოცნების უმაღლესი პირები ვერც და არც მალავდნენ საკუთარ მადლიერებას ამაშკარად წინასაარჩევნო ინიციატივის მიმართ. უფრო მეტიც ხელისუფლება იმდენად მორჩილად ასრულებს ივანიშვილის ამ ახირებას, რომ არც კი დაინტერესებულა თუ რა ფასად უნდა გადასცეს 30-ზე მეტი ობიექტი ოლიგარქს. ამ კითხვაზე პასუხი მთავრობის არც ერთ მათ შორის არც ეკონომიკის მინისტრს არ აქვს. ჩვენმა ჟურნალისტმა ნინო სამყურაშვილმა მოისმინა პოლიტიკური შეფასებები წყალტუბოს მითვისების თემაზე და ის პირდაპირ ეთერში გვერდდება ახლა. ნინო, თუ კეთდება ვინმეს მხრიდან მაინც განმარტება იმ ფაზზე, რომლის სანაცვლოდაც ბიძინა ივანიშვილს წყალტუბოს მთელი ინფრასტრუქტურა უნდა გადაეცეს? არა, პატა ფასი გასაიდუმლოებულია, როგორ და რა ვალდებულებებით მიაქვს კურორტი წყალტუბო ბიძინა ივანიშვილს. ამაზე დღეს არც ერთი მინისტრი არ საუბრობდა. ეკონომიკის მინისტრი მხოლოდ იმაზე აპელირებდა, თუ რამდენად მნიშვნელოვანი არის ბიძინა ივანიშვილის გადაწყვეტილება და ნათია თურნავას არაფერი უთქვამს იმაზე, თუ რა ფასად უნდა გადასცეს სახელმწიფომ დაუწესებს თუ არა რაიმე გარკვეულ ფასს, თუ ეს იქნება სიმბოლოდ ფასად ერთლარად გადაცემა ისევ ბიძინა ივანიშვილისთვის ამ ქონების, რომელიც საც მოიცავს წყალტუბო კურორტი მთლიანად. ოპოზიციამ სწორედ ამიტომაც ამ გადაწყვეტილებას ბიძინა ივანიშვილის უკვე უწოდა ინვესტიცია, რომელიც არის ავთვისებიანი. პრემიერი კი, რომელიც მთავარი მოპასუხე უნდა ყოფილიყო თავისი ოპონენტებისთვის, დღეს მედიის შეკითხვებს წყალტუბოსთან დაკავშირებით საერთოდ გაექცა. ბატონო გიორგი, თუ შეიძლება თქვენი შეფასება გვინდა. პრემიერი დღეს მედიას გაექცა. გიორგი გახარიამ არაფერი თქვა ბიძინა ივანიშვილზე, რომელმაც წყალტუბოს კურორტები ხელში ჩაიგდო. კითხვების მთავარი ადრესატი დღეს მთავრობაა, რომელიც ამ დრომდე არაფერს ამბობს. რა ფასად აძლევს მათივე პარტიის ლიდერს 22 სასტუმროს და 9 გამაჯასაღებელ ცენტრს.
მიიღო ეს გადაწყვეტილება. წყალტუბოს გასხვისების თემაზე ministrების კომენტარების მოპოვება დღეს ჟურნალისტებს დიდი შრომის ფასად გვიწევდა. მთავარ კითხვებს ყველა გაურბოდა, მობილიზებული დაცვა ხშირად ministrებსაც არ ინდობდა. ჩერდება წყალტუბოზე ხალხო, ჩერდება. წყალტუბოზე ერთი წამი. ვიცე-პრემიერი თია წულუკიანი იმ ministrებს შორის იყო, რომელიც მადლობების სერიას შეუერთდა. თქვა, რომ ივანიშვილმა საუკუნის პროექტის შესრულება საკუთარ თავზე აიღო. მორიგჯერ ბიძინა ივანიშვილი ამტკიცებს იმას, რომ ის რაც ვერ გააკეთა სახელმწიფომ, მათ შორის, როდესაც ამ სახელმწიფოს სათავეში ედგა მაგალითად ბატონი ედუარდ შევარდნაძე, როდესაც ამ სახელმწიფოს სათავეში ედგა თქვენთვის საყვარელი მიხეილ სააკაშვილი, როდესაც ამ სახელმწიფოს სათავეში ედგნენ სხვადასხვა პირები, ვერც ერთ ეპოქაში ჩვენმა ქვეყანამ ვერ შეძლო წყალტუბოს კურორტის აღორძინება. ბიძინა ივანიშვილის ეს საქველმოქმედო უპრეცედენტოდ მასშტაბური აქტი იმ უკვე განხორციელებულ 3 მილიარდიან ინვესტიციას მიღმა, რაც მან უკვე გააკეთა ჩვენს ქვეყანაში, არის რა თქმა უნდა მისასალმებელი. ამ დრომდე მხოლოდ ის ვიცით, რომ ყველაფერი რაც წყალტუბოში უნიკალურია, ქართული ოცნების ლიდერის საკუთრება ხდება. თუმცა რა ვალდებულებების შესრულება მოუწევს ბიძინა ივანიშვილს, ან რამდენ სიხდის 22 სასტუმროსა და 9 სპა ცენტრში საიდუმლოა. ამ დეტალებს ყველაფერს მოგახსენებ მომავალში, მაგრამ ეს მოხდება კანონთან შესაბამისობაში და აქ მთავარი ის არის თუ რამხელა კონტრიბუციას აპირებს ბიძინა ივანიშვილი და არა დაუშვათ ესეთი მცირე დეტალები. ქართული ოცნების წევრები დღეს ორ ჯგუფად გაიყვნენ. ერთი ვინც ბიძინა ივანიშვილს წყალტუბოს გამო მადლობას უხდიდა და მეორე ვინც ივანიშვილის კრიტიკის გამო სხვებს უპირისპირდებოდა. თავდასხმელთა რიგების სათავეში შინაგან საქმეთა სამინისტროს პოლიციის აკადემიის რექტორი ლუკა კურდანიძეა. ის დღეს კოცონზე დაწვით დაემუქრა ყველას, ვინც ივანიშვილს აკრიტიკებდა. ადამიანებზე ასე იყო ძველ ევროპაში, დიახ, რომელიც ქვეყანას ანგრევდნენ, კოცონზე წვავდნენ, დიახ, ანუ ჩვენ უნდა დაგწვათ ბატონო ლუკა კოცონზე? ემოცია, რომელიც არის გადატანილი მნიშვნელობით. კარგად განდებოდა ბატონობა. ეს მუქა რა არ არის ბატონო ლუკა? თქვენი საქმიანობით კარგახანია იმ დროინდელ ევროპაში, რაც ჩვენ მოგივიდოდა. ოპოზიცია ამბობს, რომ ივანიშვილის ჩადებული ფული წყალტუბოში ავთვისებიანი ინვესტიციაა, რომელიც ქვეყნის ეკონომიკას კლავს. მამუკა ხაზარაძის პარტიაში ამტკიცებენ, რომ მთავრობა საგანგებო სქემით მუშაობს, რომ ყველაფერი რაც ღირებულია ქვეყანაში ივანიშვილის საკუთრება გახდეს. ministrები ინვესტორებს არ იზიდავენ, ვინც ჩამოდის, უკან წასვლას აიზულებენ. საბოლოოდ კი ყველაფერს ბიძინა ივანიშვილი ყიდულობს და ცდილობს ხალხს თავი მხსნელად წარმოუდგინოს. ერთი ადამიანი თავისი ავთვისებიანი ინვესტიციით და მე მინდა რომ აი სწორედ ასე მოიხსენიო ეს ინვესტიცია, პრეტენზიას აცხადებს, რომ ის როგორც კეთილშობილი მხსნელი მთლიან რეგიონს ყიდულობს, რაც არის უკიდურესი მავნებლობა. ეს არის ორი კურდღის დაჭერის მცდელობა. ერთი წინასაარჩევნოდ კვლავ მოატყუოს ამრჩეველი და მეორე მიიტაცოს წყალტუბო. ჩალისფასად ჩაიგდოს სახელმწიფო ქონება. ივანიშვილის მორიგის საარჩევნო ტრიუკი და სახელმწიფო ქონების მიტაცების მაგალითი. საპარლამენტო ოპოზიციისთვის კურორტი წყალტუბოა. ხელისუფლების ოპონენტები ამბობენ, რომ ამით მილიარდერმა 2020 წლის არჩევნებისთვის ხმების მობილიზება უკვე დაიწყო. გაჩერებული პროექტებს გარკვეული წლების შემდეგ ხელისუფლება კვლავ უბრუნდება და საქართველოს მოსახლეობა უნდა მიხვდეს, რომ ვერაფერი ახალი ქართულმა ოცნებამ ვერ შეთავაზა საქართველოს განვითარებისთვის, გარდა იმისა, რომ გააჩერა რაღაც პროექტები და ყველაზე მაქსიმუმი, რაც კი ამ ხელისუფლებამ შეძლო, არის ის, რომ კვლავ მიუბრუნდეს იმ პროექტებს, რომლებიც წინა ხელისუფლების დროს იყო დაწყებული. მე ვაფრთხილებ წინასწარ ყველას, ვინც ხელს მოუწერს ამ შარაგზის ყაჩაღს, აღნიშნული სიმდიდრის გადაცემაზე. რომ ხელისუფლების შეცვლისთანავე რაც ზანმალე მოხდება, ყველა ხელმომწერი, ვინც აჩუქებს წყალტუბოს, ყველა ხელმომწერი თანამდებობის პირი წავა ციხეში, აგებს პასუხს და მე უნდა დაიწყება ტირილი რეპრესიებზე, დევნასა და სხვა პოლიტიკურ სეგრეგაციას. არ უნდა მივცეთ უფლება, რომ აი ესე უდიერად მოგვატყუონ, მოვიდეს და გააკეთოს ლაგუნავერე. ჯერ აემას მიხედოს და მერე წავიდეს წყალტუბოზე, მერე დაგველაპარაკოს. მილიარდი ჩადოს ქუთაისის ტექნოლოგიურ უნივერსიტეტში და მერე დაგველაპარაკოს სხვა რამეზე. უსინდისობაა უბრალოდ, რასაც ეს ადამიანი ჩადის. აბასთუმნის ძველი თბილისის მწვანე კონცხის და კიდევ არაერთი უნიკალური ტერიტორიის შემდეგ ახლა წყალტუბოს ჯერია. როდის გაფორმდება ოფიციალურად კურორტი წყალტუბოს გადაცემა ქვეყნის ყველაზე მდიდარი ადამიანის და მართველი პარტიის ლიდერისთვის, ეს სავარაუდოდ რამდენიმე კვირაში გახდება ცნობილი.
საპატრიარქო და სრულიად ქვეყანა სინოდის უმძიმესი სხდომის მოლოდინში სულ ცოტა დრო რჩება მღვდელმთავრების ისტორიულ შეკრებამდე, სადაც სკანდალურ თემებთან ერთად კიდევ ერთი მნიშვნელოვანი საკითხი უნდა განიხილონ, რომელიც შესაძლოა საპატრიარქოში ახალი განხეთქილების მიზეზი გახდეს. მთავარმა არხმა გაარკვია, რომ ხვალ ეკლესიის უმაღლესმა მმართველმა ორგანომ ქუთათელ-გაიანათელი მიტროპოლიტი უნდა დაამტკიცოს. სინოდი არჩევანის ზღვარზეა, ვის ჩააბაროს ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი საეპისკოპოსო მღვდელმთავარს, რომელიც ღიად უპირისპირდება მოსკოვს და ავტომობილზე წარწერა აქვს რუსეთი ოკუპანტია ან პრორუსული გზავნილებით ცნობილ მეუფეს. გიგლა თუმანიშვილი გამოდის ახლა მთავარ სტუდიასთან კავშირზე და მასთან განვაგრძობთ საუბარს. გიგლა, როგორია მოლოდინი ისტორიული სხდომის წინ, რომელსაც თითქმის 1 წელია ყველა ელოდება? დიახ, შეიძლება ითქვას, რომ ხვალ მთელი ქვეყნის ეპიცენტრი საქართველოს საპატრიარქო იქნება, თბილისის ოფისი. რაც შეეხება ხვალინდელ სხდომას, უნდა აღინიშნოს, რომ უმნიშვნელოვანესი სხდომაა, მიუხედავად იმისა, რომ დაახლოებით 1 წლის განმავლობაში ელოდებოდნენ მღვდელმთავრები, როდის ჩანიშნავდა მისი უწმინდესობა ამ სხდომას, ამის მიუხედავად ყველა მღვდელმთავარი მაინც არ აპირებს ჩამოსვლას თბილისში. მაგალითად, ერთ-ერთი არის მეუფე გრიგოლი, ფოთის და ხობის მიტროპოლიტი, რომელმაც თქვა, რომ ის ვერ მოახერხებს ხვალ დაესწროს სინოდის სხდომას, თუმცა უნდა ვივარაუდოთ, რომ ამ გადაწყვეტილებით მეუფე გრიგოლის ხმა შესაძლოა იქნას დაკარგული, იმ შემთხვევაში თუ კი მოხდება ერთ-ერთ თემად განხილვა ქუთათელ-გაიანათელი ეპისკოპოსის გამორჩევა. და უნდა აღინიშნოს ასევე, რომ თუ კი არ ჩამოვიდა მეუფე გრიგოლი, მისი ხმა სავარაუდოდ დააკლდება პროდასავლელ ფრთას. ამ დაქვრივებული კათედრალისთვის ბრძოლაში შესაძლოა პატრიარქის კარზე ახალი ომი დაიწყოს. ხვალ წმინდა სინოდმა ქუთათელ-გაიანათელი ეპისკოპოსი უნდა დანიშნოს. მთავარი არხის ინფორმაციით, ხვალ სინოდის სხდომაზე 2 კანდიდატი იქნება წარმოდგენილი. მღვდელმთავრების პროევროპული ჯგუფი მელქისედეკ ხაჩიძის კანდიდატურას ლობირებს. თუმცა არიან მღვდელმთავრები, რომლებიც ერთ-ერთი გავლენიანი ეპარქიის პრორუსული განცხადებებით ცნობილი რუსთველი მიტროპოლიტის იოანე გამრეკელისთვის ჩაბარებას ითხოვს. რუსეთმა როგორც პოლიტიკურად, ისე ეკლესიურად ოკუპირება მოაწყვა ეპარქიების. მოახდინა, აქედან გამომდინარე რუსეთის ეკლესია არ ღვევს ყოველგვარ კანონიერ, კანონით დადგენილ ნორმებს. პროდასავლური ღირებულებების მღვდელმთავარი სინოდის გადამწყვეტის სხდომის წინ დღეს არ ფრთხილობდა და პირდაპირ ამბობდა, რომ რუსული გავლენებისგან ქართული ეკლესია უნდა გაიწმინოს. მეუფე მელქისედეკი მეუფე გრიგოლთან ეპარქიაში დღეს საკუთარი ავტომობილით მივიდა, რომელსაც აწერია რუსეთი ოკუპანტია. მთავარია ჩვენ საქართველოს ეკლესია გამოვიყვანოთ რუსეთის ეკლესიის სტილიდან და ყველაფერი გავაკეთოთ ამისათვის, ჩვენ სად ვიქნებით, ამას არ აქვს მნიშვნელობა. სადაც ეკლესია გვაკურთხებს, ვართ იქ და ვაკეთებთ მაქსიმალურად საქართველოს ეკლესიის საქმეს და ჩვენი სამშობლოს საქმეს. ქუთათელ-გაიანათის საეპისკოპოსო ტახტის მეორე კანდიდატი დღეს დუმდა. გადამწყვეტი კენჭისყრის წინ მეუფე იოანე ფრთხილობს. მეუფეო, როგორც ვიცით, ერთ-ერთი კანდიდატურა ხვალ სინოდის სხდომაზე შესაძლოა თქვენიც იყოს ქუთაის-გაიანათელის მმართველის. რეალურად თქვენ ეს შემოთავაზება გქონდათ მეუფეო? თუმცა არქივი ინახავს მეუფე იოანეს გამონათქვამებს, სადაც მაგალითად უკრაინის ეკლესიის დამოუკიდებლობის წინააღმდეგ პოზიციის გამოხატვას არ ერიდებოდა. ვის მოსწონს და ვინ უწუნებს მმართველობის ფორმას, ქუთაისის ეპარქიის დროებითი მმართველს იოანე გამრეკელს. დღეს ფოთისა და ხობის მიტროპოლიტმა არაპირდაპირ მიანიშნა, რომ რუსთველი მიტროპოლიტის საეკლესიო გადაწყვეტილებები გარკვეულ შეკითხვებს აჩენს. მეუფე გრიგოლი სავარაუდოდ ის მღვდელმთავარი იქნება, რომელიც გამრეკელის კანდიდატურას მხარს არ დაუჭერს, თუკი სინოდზე ის დაასახელეს. ჩემთვის ცნობილია, რომ ქუთაის-გაიანათის კათედრაზე დროებითი მმართველობის სტატუსით მივლინებული არის მიტროპოლიტი იოანე გამრეკელი, რუსთველი მიტროპოლიტი. ამის იქით ძალიან ძნელია ჩვენ ხედავთ გასაგებია, რომ მეუფე თავის ფუნქციას ასრულებს, ეპარქიაში იქ ჩადის, წირვალოცვებს აღავლენს, როგორც ხედავთ ხელდასხმებსაც ახორციელებს, ეს რა თქმა უნდა გარკვეულ ვარაუდებს უჩენს ადამიანებს, მაგრამ ამაზე რაიმე კონკრეტული დასკვნების გაკეთება გამიჭირდება მე. ხვალინდელი სინოდის ხდომა, რომ მნიშვნელოვანი შეკრება იქნება კარგად იციან თეოლოგებმა. მათი შეფასებით ეპარქიის ახალი მმართველის გამორჩევა შესაძლოა კიდევ ერთი დაპირისპირების მიზეზი აღმოჩნდეს წმინდა სინოდის წევრებს შორის. მეუფე იოანე გამრეკელის პრორუსული განცხადებები კარგად ახსოვდა, სწორედ ამიტომ ფიქრობენ, რომ მის რუსულ გავლენებს საპატრიარქოს კარზე დიდი უპირატესობა ექნება.
შეხედულებებით, ასე ვთქვათ, მის დასწრება იმ კინოსახში ცნობილი მოვლენების დროს. ამან ყველაფერმა დაადასტურა, რომ მისი ორიენტაციაც არის პრორუსული, ისეთივე როგორც მღვდელმთავრობის უმრავლესობისა. თუ მოხდა, ვთქვათ, მეუფე იოანეს დანიშნა საკმაოდ ძლიერი ეპარქია გახლავდა, საკმაოდ წონიანი ეპარქია, ეს ნიშნავს იმას, რომ გაძლიერდება ზუსტად ის ფრთა, რომელიც რუსეთისკენ, ასე ვთქვათ, არჩევს ურთიერთობას. ხვალ ველოდები ძალიან მწვავე საკითხების განხილვას და სავარაუდოდ ერთი ჯგუფი წმინდა სინოდის წევრების ეპისკოპოსების სახით, რომელიც იკავებს საკმაოდ ჯანსაღ, თუმცა კრიტიკულ პოზიციებს, მათ არ ელოდებათ კომფორტული გარემო. ეს გასაგებია და ალბათ ეს არის მიზეზი იმისა, რომ მეუფე გრიგოლმა თავი აარიდა ხვალინდელ სინოდში მონაწილეობას. სინოდის ისტორიული სხდომა ხვალ 12 საათზე დაიწყება. უკვე ცნობილია, რომ შეკრებას რამდენიმე მღვდელმთავარი ვერ დაესწრება. ერთ-ერთი ყველაზე გავლენიანი მიტროპოლიტი მეუფე გრიგოლი იქნება, რომელიც ხვალ საპატრიარქოში არ ჩამოვა. სავარაუდოა, რომ მისი ხმა იმ კანდიდატს დააკლდება, რომელიც რუსეთის საპატრიარქოს ჩრდილიდან ქართული ეკლესიის გამოსვლას უჭერს მხარს. საპატრიარქო მის გარშემო მიმდინარე მოვლენები და სინოდის სხდომა იქნება განხილვის მთავარი თემა დღეს ნანუკა ჟორჟოლიანის შოუში, თუმცა მანამდე ნანუკა პირდაპირ ეთერში გვერდდება და თავად უფრო დაწვრილებით ისაუბრებს სხვა ნანუკას შესახებ საღამოშვიდობისა. საღამოშვიდობისა მოგესალმებით. სულ რამდენიმე წუთში მაყურებელი ამ სტუდიაში გაიგებს, რა სკანდალური განცხადების და ინფორმაციის გავრცელებას აპირებს ელისო კილაძე. სწორედ ამ თემებთან დაკავშირებით ასევე ჩვენ აქ დღეს ვიმსჯელებთ საზოგადოება რას ელოდება სინოდის ხვალინდელი სხდომიდან, განსაკუთრებით მეუფე იაკობის განცხადების შემდეგ, რომ პატრიარქის შეცვლის ინტერესი ხელისუფლებას და სპეცსამსახურებს ერთად აქვთ. რუსეთი და საქართველოს ხელისუფლება მოახერხებენ თუ არა დააჩქარონ ის, რასაც პატრიარქი ჯერ არ აპირებდა. ჩვენ მოგიყვებით კულუარულ ამბებს, ვისაუბრებთ ფაქტებზე, რომელიც საპატრიარქოს კედლებში იმალება, ასევე გავიხსენებთ ქვეყნიდან გაქცეული ბასილ კობახიძის პირველ პროტესტს, როცა ანაფორა გაიხადა, ეს იყო 2007 წელს. დავსვამთ შეკითხვას, რატომ აფინანსებს საპატრიარქოს ღარიბი ქვეყნის ბიუჯეტი მილიონობით და მივიღებთ პასუხს კითხვაზე. უნდა გახდეს თუ არა ცნობილი მამა გიორგი მამალაძის წერილი შინაარსი. ამ თემაზე იქნება პრინციპში დისკუსია, რადგან ამ თემას ასთა სხვადასხვაობა მოყვა. იცოდნენ თუ არა ადამიანებმა ვის აბარებენ ახსარებას, უნდა იცოდნენ თუ არა და ვის თხოვენ შენდობას. მოკლედ ვისაუბრებთ ღიად დაუფარავად, იმიტომ რომ ჩვენ ვფიქრობთ, რომ ტაბუ არც ერთ თემას არ უნდა ედოს. ასევე არქიმანდრიტი ბარტლომე ფირცხალაშვილი იქნება ჩვენი გადაცემის სტუმარი. ეს ბოლო სკანდალი გახსოვთ ალბათ ანიტა რაჭველიშვილთან დაკავშირებით, როდესაც ანიტა რაჭველიშვილს არქიმანდრიტმა ყელისკიბო უსროლა და მისი ეს პროტესტი მოყვა ანიტა რაჭველიშვილის პოს ბერა ივანიშვილთან დაკავშირებით. მამა თევზაძე კი მის წარსულში მიღებულ გამოცდილებას ისაუბრებს და უბრალოდ წარსულში იმოგზაურებს ჩვენთან ერთად. მე ვფიქრობ, რომ ძალიან საინტერესო სტუმრები გველოდება, ძალიან საინტერესო ეთერი გველოდება. კიდევ არიან სტუმრები, რომლებიც იქნებიან ჩემი გადაცემის სტუმრები, ამიტომ დაგველოდეთ, იყავით ჩვენთან ერთად. ჩვენ რამდენიმე წუთში პირდაპირ ეთერში ვართ. მადლობა ნანუკა, მაშასე დაალოდეთ სხვა ნანუკას, დღეს ნამდვილად საინტერესო და ხმაურიანი ეთერი გველოდებათ. გადაწყვეტილება მიღებულია და ქართული ოცნების 3 წლიანი წინააღმდეგობის შემდეგ ვაშინგტონმა საქართველოში ელჩის კანდიდატურა შეარჩია. კელი დეგნანმა მომავალ მისიაზე უკვე ისაუბრა ამერიკელი კანონმდებლების წინაშე და თავისი გზავნილებით დაადასტურა, რომ ეკუთვნის იმ დიპლომატების რიგს, ვისთვისაც რუსეთის აგრესია საქართველოში და დემოკრატიული ღირებულებები წითელი ხაზებია. თბილისში ახალ ელჩს რადიკალურად განსხვავებული მოლოდინით ხვდებიან, განსაკუთრებით სკეპტიკურია ხელისუფლება, რომლისთვისაც გაუგებარი აღმოჩნდა დეგნანის მიერ ხმამაღლა დაფიქსირებული პოზიცია მომავალი წლის საპარლამენტო არჩევნებთან დაკავშირებით. სამწლიანი პაუზის შემდეგ შეერთებული შტატები საქართველოში თავის მუდმივ წარმომადგენელს კონკრეტული მისიით აგზავნის. სასამართლო უნდა იყოს დამოუკიდებელი, სამოქალაქო სექტორი ძლიერი, მედია კი თავისუფალი. კელი დეგნანი სენატში გამოსვლისას ყველა იმ პრიორიტეტს ასახელებს, რომლითაც ის საქართველოში მუშაობას აპირებს. სტრატეგიული პარტნიორი ქვეყნის მომავალი ელჩი ამბობს, რომ ვაშინგტონისთვის უმნიშვნელოვანესი მოახლოებული საპარლამენტო არჩევნებია და ქვეყანაში ჩამოსვლის შემდეგ კელი დეგნანისთვის მთავარი საზრუნავი სწორედ სამართლიანი და გამჭვირვალე არჩევნები იქნება. პროგრესი, რომელსაც საქართველომ მიაღწია, არ ყოფილა მარტივი და ხშირ შემთხვევაში ეს ამერიკის ჩართულობით და უცხოეთის ქვეყნების დახმარებით ხდებოდა. საქართველომ ეს ინვესტიციები კონკრეტული ქმედებებით გადაიხადა, როგორიცაა მაგალითად საპარლამენტო ზედამხედველობის გაღრმავება და მნიშვნელოვანი სასამართლო რეფორმების დანერგვა. თუმცა მიღწეული შენარჩუნებისა და მასზე დაფუძნებით მშენებლობის საქმეში გასაკეთებელი ჯერ კიდევ ბევრია, განსაკუთრებით პლურალური საკანონმდებლო ორგანოს
დამოუკიდებელი სასამართლო სისტემის, მრავალფეროვანი მედიისა და ძლიერი სამოქალაქო საზოგადოების ხელშეწყობის კუთხით. დამტკიცების შემთხვევაში მე ვიმუშავებ ყველა მხარესთან, რათა მომავალ წელს უზრუნველყოფილი იყოს არჩევნების თავისუფალ და სამართლიან გარემოში ჩატარება. საქართველოს ევროინტეგრაცია რომ დემოკრატიული რეფორმების გარეშე გარდაუვალია და რომ ვაშინგტონი ოფიციალური თბილისისგან მაღალ პოლიტიკურ სტანდარტებს მოითხოვს, კელი დეგნანმა ამის შესახებ არამხოლოდ თავის მისასალმებელ სიტყვაში, არამედ სენატორების შეკითხვებზე პასუხისასაც ისაუბრა. გზა ნატოში ინტეგრაციაზე დემოკრატიულ რეფორმებზე გადის. სტრატეგიული პარტნიორი პირველ რიგში ოფიციალური თბილისისგან სწორედ ამ ნაბიჯების გადადგმას ითხოვს. ვაშინგტონის მთავარ გზავნილს, რომ მორიგი ტესტი საქართველოსთვის მოახლოებული საპარლამენტო არჩევნებია, თბილისში ამერიკის საელჩოც ადასტურებს. ეს არის ამერიკული რიტორიკა. USAID და საელჩო საქართველოს მთავრობასთან და სამოქალაქო სექტორთან მჭიდროდ თანამშრომლობს, რათა 2020 წლის არჩევნები იყოს საუკეთესო. USAID-ის მხრიდან არის უდიდესი მხარდაჭერა. ჩვენ ვხარჯავთ დაახლოებით $14 მილიონ, რათა მოვამზადოთ ქართული ინსტიტუციები და სამოქალაქო სექტორი. ველოდებით, რომ 2020 წლის არჩევნები თავისუფალ და სამართლიან გარემოში წარიმართება. და ასევე ველოდებით, რომ ეს იქნება საუკეთესო არჩევნები საქართველოს ისტორიაში. 26 წლიანი კარიერის მქონე დიპლომატს, რომელსაც ნატოში, თურქეთსა და იტალიაში მუშაობის გამოცდილება აქვს და კარგად ესმის რეგიონის პრობლემები და მთავარი გამოწვევებიც, განსაკუთრებულად ელოდება ოპოზიცია. მთავარი საკომიტეტო მოსმენის დასრულების შემდეგ მას უკვე მთელი სენატის მხარდაჭერა სჭირდება. ეს გზავნილი ჩვენ შეიძლება მივიღოთ როგორც განაცხადი, რომ სწორედ თავისუფალი და სამართლიანი დემოკრატიული არჩევნები იქნება მთავარი, ასე ვთქვათ, ამოცანა საქართველოსთვის და მისი სტრატეგიული პარტნიორებისთვის იმისთვის, რომ ქვეყანამ შეძლოს გააგრძელოს გზა, რომელიც მიდის ნატოში გაწევრიანებისკენ. ეს არის უნიშნელოვანესი მესიჯი და მათ შორის ის ფაქტი, რომ შეერთებული შტატების მხრიდან საქართველოში თავისუფალი არჩევნების ჩატარება ფასდება ისეთივე პრიორიტეტულად, როგორიც არის ნატოში გაწევრიანება და უსაფრთხოების დაცვა ქვეყნის, ნიშნავს მხოლოდ ერთს. ამერიკის ახალი ელჩი საქართველოში ჩაბოდის მკაფიო მანდატით, სენატის მანდატი გულისხმობს იმას, რომ ამ ქვეყანაში უნდა ჩატარდეს თავისუფალი და დემოკრატიული არჩევნები. ვაშინგტონის წუხილი და მომავალი ელჩის მოწოდებები სამართლიანი არჩევნების ჩატარების შესახებ გაურკვეველია ქართული ოცნებისთვის. კელი დეგნანის მკაფიო მოწოდებების მიუხედავად იუსტიციის მინისტრი ამბობს, რომ ოცნებამ 2012-16 წლებში კარგი არჩევნები ჩაატარა. სტრატეგიული პარტნიორის საყვედური კი მისთვის არარელევანტურია. ჩვენს ქვეყანაში უკვე მრავალჯერ ქართული ოცნების მმართველობის პირობებში ჩატარდა როგორც გამჭვირვალე, ასევე სამართლიანი არჩევნები, რომელთა შედეგებიც მრავალჯერ იქნებოდა ეს 13, 14, 16 თუ მომდევნო წლებში ვერავინ ეჭქვეშ ვერ დააყენა. შესაბამისად, არ არსებობს არავითარი მიზეზი იმისა, რომ 20-20 წლის არჩევნები არ იყოს კიდევ უფრო მაღალი სტანდარტის. სახელმწიფო ინსტიტუტები ბიძინა ივანიშვილს აქვს მიტაცებული და მისი გუნდი ყველაფერს გააკეთებს, რომ ქვეყანაში გამჭვირვალე არჩევნები არ ჩატარდეს. წინააღმდეგ შემთხვევაში ხელისუფლებას დაკარგავს. თუ კი პარტნიორები ოცნებაზე ზეწოლას არ მოახდენენ და არ აიძულებენ არჩევნებში ღია და გამჭვირვალე წესები კონდეს, ის თავისინებით ამას არ გააკეთებს და საკუთარ მარცხს არ დაუშვებს. დარწმუნებულები არიან ექსპერტები. მომავალი არჩევნებიც თუ კი არ იქნება განსაკუთრებულად არამარტო შიდა სამოქალაქო საზოგადოების, არამედ ჩვენი პარტნიორების ზეწოლაც არ არსებობს იმისი კეთილი ნება ბიძინა ივანიშვილისგან, რომ ეს არჩევნები წესიერად სამართლიან და თავისუფალ გარემოში ჩაატაროს. საქართველოს ჩამოქვეით დემოკრატიის რეიტინგში საკმაოდ სერიოზულად, რაც განაპირობა კატასტროფულად ჩატარებულმა საპრეზიდენტო არჩევნებმა, გაიცა ჩვენ გველის უფრო მნიშვნელოვანი არჩევნები და ერთ-ერთი ქვეყანა, რომელსაც შეუძლია დაატანოს საქართველოს მთავრობას, რომ არ გააყალბოს არჩევნები, რა თქმა უნდა, ეს არის ამერიკა. რაც უფრო კარგავს ხელისუფლებას საზოგადოების ნდობას და მის მიმართ ხალხის კრიტიკული განწყობა იზრდება, მით უფრო მეტად ცდილობს ამორჩევლის ნებაზე ზეგავლენის მოხდენას. სწორედ ამიტომ ვაშინგტონი დიდხნიანი პაუზის შემდეგ მუდმივ წარმომადგენელს კონკრეტული მესიჯებით უშვებს. 2020-ის არჩევნები მართლაც კონკურენტული იქნება, ძალიან ბევრი კონკურენტი გაუჩნდება ქართულ ოცნებას. აქედან გამომდინარე, ჩვენც და ჩვენი ქვეყნის პარტნიორი ქვეყნები და მათი წარმომადგენლები ზუსტად ამიტომ საუბრობენ იმაზე, რომ მნიშვნელოვანია ზუსტად კონკურენტულ გარემოში ჩატარდეს არჩევნები. ქვეყნის ერთ-ერთი ნომერი პირველი სტრატეგიული პარტნიორისათვის არ არის სულ ერთი
2020 წლის საპარლამენტო არჩევნები როგორ ჩატარდება ქვეყანაში. შესაბამისად, ეს განცხადება უკვე ნიშნავს ასევე იმას, რომ როგორც ამერიკის შეერთებული შტატები, ასევე სხვა სტრატეგიული პარტნიორები და ჩვენ ამას ვისმენთ სხვადასხვა ფორმატებში, რა თქმა უნდა, განსაკუთრებულ ყურადღებას მიაქცევენ მომავალი წლის საპარლამენტო არჩევნებს. კელი დეგნანი საქართველოში სავარაუდოდ ნოემბრის ბოლოს ან დეკემბრის დასაწყისში ჩამოვა. მანამდე ამ პოზიციაზე საქართველოს მთავრობამ ბრიჯიტ ბრინკის კანდიდატურა დაბლოკა. თუკი კელი დეგნანი ოსნების ხელისუფლების თანხმობას მიიღებს, ის საქართველოში შეერთებული შტატების პირველი ქალი ელჩი იქნება. რუსის სამხედროების საქართველოს კონტროლირებად ტერიტორიაზე ოკუპანტების მავთულ ხლარტებს მიღმა გადმოსვლის შესახებ ჟურნალისტებთან სოფელ ატოცის მოსახლეობა საუბრობს. ბოლო ასეთი შემთხვევა გამთენიისას მოხდა, როდესაც ქართულ სოფელს ოკუპანტების ცხენოსანი ჯგუფი მიუახლოვდა. საქართველოს ხელისუფლება კი არ აღიარებს ამ ფაქტს. პოლიცია და უსაფრთხოების სამსახური საოკუპაციო ხავზის მიმდებარე სოფელთან ქართული ჟურნალისტების მუშაობის გაკონტროლებაზე გაცილებით მეტ დროს და ენერგიას ხარჯავს. თავს დაცულად უგრძნობთ თქვენ. აბა როგორაც ვგრძნობ დაცულად. ვერ აგრძნობ, იმიტომ რომ გაეროს ხალხი წაიყვანეს და ის გლეხსრას უზავენგეც. ოკუპანტების სოფელ ატოჩში გამთენიისას გამოჩნდნენ ადგილობრივების ინფორმაციით ნიღბიანმა და შეერაღებულმა ცხენოსნებმა საოკუპაციო ხაზი განმოკვეთეს და ნახევარი საათის განმავლობაში ატოცის ყანებს ვერავდნენ. ხალხი საოკუპაციო ხაზიდან ყვება, რომ ბოლო პერიოდში ქართული მხარის კონტროლირებად ტერიტორიაზე რუსი ჯარისკაცები ხშირად გადმოდიან. გადმოდიან საღამოთი, გუშინ იყვნენ საღამოთი. დაახლოებით რომ საათზე. შებინებული იყო. რამდენი ცხენოსანი იყო? გონი 3 თუ 4 იყო. და დაზვერეს ტერიტორია სოფელში შემოვიდნენ? არა. იქ სადაც აისინია გავლებულია მართულ ხლარტები. იქ იმასაკნეს. რამდენი ხნის განმავლობაში იყვნენ გადმოსულნი? მეთი ნახევარი საათი მე დაბოდიალობდნენ. იყო პოლიცია გაუწია წინააღმდეგობა გაისაუბრა? პოლიციის მანქანები იდგა იქ, მაგრამ რა ვიცი, რა უთხრეს არ ვიცი პოლიცია. ახლოს თუ მივიდა ვინმე რა დაინახა? არავინ არ მისურვებია. დაახლოებით ღამის 1-დან 2-ის ნახევრამდე მოსახლეობაც და მე პირადადაც შევესწარი იმ ფაქტს, რომ ჩვენ ტერიტორიაზე, ჩვენ კონტროლირებად ტერიტორიაზე სოფელთან ახლოს პატრულირებდა რუსეთიდან გადმოსული რამდენიმე ცხენოსანი. ეს კადრები ღამით ატოცის მისადგომებთან ანტისაოკუპაციო მოძრაობამ გადაიღო. ვიდეო მასალაში კარგად ჩანს ევროკავშირის სადამკვირვებლო მისია, რომელიც დაუგეგმავ პატრულირებაზე შედის. კამერის წინ ოკუპანტების გადმოსვლის ამბავს ადასტურებენ ადგილობრივებიც, თუმცა ყველა ვინც მთავარ არხს ინტერვიუ მისცა, დღეს მალევე ზეწოლის მსხვერპლი გახდა. ღამე ხო? გადმოდიან ხოლმე ისა? გადმოლენ რა დაუშლით რა. და ისე ხშირია ეს გადმოსვლა, რასაც ხედავენ? ხო, ხდება ხოლმე. უსაფრთხოდ არიან ადამიანები. ეხაც ხო იყვნენ რამდენიმე დღის წინ ცხენოსანი მიგრიანი პატრი. ვერ მელაპარაკებს ხო? გასაგებია რომ შემოგვიშვით ტერიტორიაზე და დღეს თქვენი აზრით სიმშვიდეა. შეიძლება რომ ვიმუშაო და ცოტა გვერდზე გაიწიოთ? უკვე 24 საათია ატოჩში ვერ შედიან ანტისაოკუპაციო მოძრაობის წევრები. ისინი შაქშაქეთის გამშვებ პუნქტთან დგანან და ელოდებიან, როდის მიიღებს სუსი მათი გადაადგილების შესახებ გადაწყვეტილებას. ყველაფერს გავაკეთებთ იმისთვის, რომ ჩვენი კონსტიტუციური უფლება დავიცვათ გადაადგილებასთან დაკავშირებით და შევიდეთ ატოჩში, თუმცა ის ფაქტი, რომ ესეთი ზეწოლა ხორციელდება ადგილობრივ მოსახლეობაზე ამ ინფორმაციის დამალვასთან და მის უარყოფასთან დაკავშირებით ძალიან სამწუხაროა. ხელისუფლება კვლავ მუშაობს იმაზე, რომ შექმნას ინფორმაციული ვაკუუმი. ჩორჩანის ტყეში სწუხელ 2 საათი, ესე დაახლოებით, როცა დავრეკე და 2 საათის ძალიან მოძრაობა იყო მანქანების რა შუქები და ესენ დადიან ტექნიკა, სავარაუდოდ რუსების ტექნიკა მოძრაობდა. რუსებს როგორც უნდათ, სადაც უნდათ, რა დროსაც უნდათ, ისე მოქმედებენ. ჩვენ ვავრცელებთ ამ ინფორმაციას ადგილობრივებზე დაყრდნობით და არაერთზე. უბრალოდ რა არის თვითონ ჩვენი ხელისუფლების მხრიდან იმხელა ზეწოლა მიდის თვითონ ადგილობრივებზე. არა მარტო ატოჩში, არამედ კოდა, აბანო, ჩორჩანას მოსახლეობაში, რომ უბრალოდ ეშინიათ კამერების წინ ლაპარაკი. მთავარმა დღეს პირველად მოყვა ატოჩში ოკუპანტების გადმოსვლის შესახებ. შინაგან საქმეთა სამინისტრომ მალევე საოკუპაციო ხაზთან ქართული მედია შეკრიბა და იშვიათი გამონაკლისის მსგავსად ატოჩში შეუშვა. ფაქტია, უსაფრთხოების სამსახურში არ ელოდნენ, რომ ოკუპანტების გადმოსვლის ფაქტს მედიასთან ადგილობრივებიც დაადასტურებდნენ.
არაფერი ისეთი მნიშვნელოვანი არ მომხდარა, ჩვეულებრივ მუშაობენ ადამიანები, არაფერი ეს ევროკავშირი შედის დღეს და ღამეს და დადიან. ჩავიდნენ, ჩვეულებრივ შეამოწეს. ღამეს შეუძლიათ იარო, დღეს შეუძლია იარო ევროკავშირმა. ატოჩი, ცხენოსანი, შეერაღებული და ნიღბიანი ოკუპანტები პირველად გასულ კვირას გამოჩნდნენ. თუმცა მავთუხლერთების მიღმა. ოკუპანტები მთავრობას ულტიმატუმის ენით ახლა უკვე ახლოდან ელაპარაკებიან. ამბროლაურის მერს საოცარი იღბალი აღმოაჩნდა. დავით მხეიძემ გათამაშებაში პორშე კაიმანი მოიგო. ეს ისტორია მედიისთვის იმ მიზეზით გახდა საინტერესო, რომ ქართული ოცნების უმაღლესი დონის მოხელემ აზარტული თამაშების ბილეთებით გაიმარჯვა. მერი ახლა თავს იმართლებს და ცდილობს დაარწმუნოს საზოგადოება, რომ ლუდომანი არ არის და საფეხბურთო მატჩებზე ფსონების დადება მისთვის მხოლოდ განტვირთვის შესაძლებლობა და ჰობია. მთავარი ჟურნალისტთან საუბარში ამბროლაურის მერმა ცოტა წაიწუწუნა კიდეც და თქვა, რომ ახლა პორშეს გაყიდის და ვალებს გაისტუმრებს. ჩვენმა ჟურნალისტმა ვასილ დაბრუნდაშვილმა ჩააკითხა გათამაშებაში გამარჯვებულს და ახლა ის მთავარეთს უერთდება. ვასილ, მაინც რით ამართლებს ამბროლაურის მერი აზარტულ თამაშებში ჩართულობას? აზარტულ თამაშებს არ ემხრობა, თუმცა მაინც თამაშობს. დავით მხეიძე ჩვენთან საუბარში აცხადებს, რომ მისი საქციელი არ შეეფერება საჯარო მოხელის ქცევას, თუმცა იმაშიც ვერ ხედავს პრობლემას, რომ რამდენჯერმე აზარტული თამაში ითამაშა. რაც შეეხება შკოდას მარკის ავტომობილს, რომლითაც ამბროლაურის მერი ამ დროისთვის გადაადგილდება, სავარაუდოდ ის ჩანაცვლდება დროებით, საკმაოდ ძვირადღირებული ავტომობილით, თუმცა პორშეს ბედიც არის გადაწყვეტილი. როგორც ამბროლაურის მერი აცხადებს, პორშეს გაყიდის, რადგანაც მას ფინანსური დავალიანებები აქვს, გადაიხდის ვალებს, ასევე დაეხმარება მეგობრებს და გაჭირვებულ ადამიანებს. გამარჯობა. თქვენი სახელი? დათო. მოიგე 2019 წლის პორშე კაიმანი. ეს ოვაციები ამბროლაურის მერის სახლიდან ისმოდა. რაჭველ ჩინოვნიკს აზარტული თამაშების 48 ბილეთი აღმოაჩნდა. დავით მხეიძეს გაუმართლა და პორშე კაიმანის 2019 წლის მოდელი ლიდერ ბეთის გათამაშებაში მოიგო. აზარტული თამაშების მოყვარულ მერთან მთავარი არხი ამბროლაურში ჩავიდა და კითხა, როგორ ათავსებს მხეიძეს საკმაოდ მაღალ თანამდებობას თამაშთან. რაღაცა ერთხელ საღამოთი მივედი დასასვენებლად სახში და მიყვარს ფეხბურთი ზოგადად და 1-2 ბილეთი რაღაც დავწერე რა. და რატომღაც ისე ააგორეს რომ აი მე გადაღამე იქ ვარ. არც მაგის დრო მაქვს, არც საშუალება და არც სრული არ მაქვს რა. არც დამოკიდებული არ ვარ ამ თამაშებზე რა. მოხდა ესე რა, რომ გამემართლა და ესე მოხდა და მოვიგე და ქართული ოცნების რაჭველი მაღალჩინოსანი ამტკიცებს, რომ აზარტული თამაშები მძიმე სამუშაო დღის შემდეგ მისთვის განტვირთვის ერთადერთი საშუალება. როდესაც ხალხზე ზრუნვას ასრულებს, საკუთარი თავისთვის იცლის და ფსონებს დებს. ჟურნალისტის კითხვით გაღიზიანებული მერი დღეს თავის მართლების რეჟიმში იყო და ამტკიცებდა, რომ აზარტულ თამაშებზე დამოკიდებული არ არის. რამდენი ბილეთი გქონდათ? მე მქონდა 48 ბილეთი. 48 ბილეთი ცოტა არ არის, ხო? ცოტა არ არის, არც ბევრია, მაგრამ ეს აკაუნტი გააკეთეს ჩემმა დიშვილებმა რამოდენიმე წელიწადში. აი ეს ჩემი გვერდი რა. კიდევ ერთხელ გიმეორებთ, მე დაკავებული არ ვარ. ეს იყო რაღაც 2 წუთიანი პროცედურა. და იმასაც გეტყოდი, რომ ძალიან ბევრი რამეა ამბროლაურის მუნიციპალიტეტში გაკეთებული რა. 40 არა, ისეთ კითხვას მისვამთ, რომ რაღაც არ ვიცი და 45 მილიონი ლარი იხარჯება წელს ამბროლაურის მუნიციპალიტეტში, როგორც ინფრასტრუქტურულ პროექტებზე, ასე სოციალურ და ჯანდაცვის პროგრამებზე. ასე რომ უამრავი რამ კეთდება, გაკეთდა და კიდევ მომავალშიც გაკეთდება. მერის ნაამბობი, რომ ქალაქის ინფრასტრუქტურაზე და მოსახლეობის ზრუნვაში დღეს და ღამესათანებს ადგილზე გადავამოწმეთ. მაგალითად აქ, ამბროლაურის ერთადერთ საავადმყოფოში, სადაც ექიმებს ხელფასებს თვეების განმავლობაში არ აძლევენ და არც ადგილობრივი ხელისუფლება აქცევს მათ ყურადღებას. ორ კვირის უკან აგვისტოსთვის, ხო? სექტემბერი, ოქტომბერი რატო არ აღიარეთ? ჩვენთან ასეთი კონტრაქტი მაქვს. რანაირი კონტრაქტი გაქვთ? თანამშრომლებმა დიახ. ინვესტორებს რამდენიმე წუთის წინ. დიახ, რომ აგვისტოს ხელფასი აიღეს ახლა. სექტემბერი, ოქტომბერი. არა, ვერანაირად ვერ ავიღებთ ჩვენ მით უმეტეს ოქტომბრის ხელფასს, ეს არის სხვა სისტემა. რომ არა საზოგადოების პროტესტი, ალბათ ამბროლაურის მერის შეხვედრებზე ამ პორშე კაიმანით ივლიდა, რომლის ფასიც 56,000-დან 80,000 დოლარამდე მერყეობს. თუმცა დღეს მან დაანონსა, რომ აზარტული თამაშის შედეგად მოგებულ მანქანას ყიდის. ბევრი ვალი აქვს და უნდა გადაიხადოს. დარჩენილი ფულით კი გაჭირვებულებს დაეხმარება. ვალები მაქვს, ხო გითხარით, კრედიტი მაქვს გასასტურებელი, არ ვარ
ოჯახურათაც ძლიერი ეკონომიურად შეგიძლიათ ჩაიხედოთ ჩემ დეკლარაციაში და შემდეგ რა ვიცი ახლობლებს მეგობრებს რა ვიცი გაჭირვებულებს შემიძლია დავეხმარო შურს კეთილი შურით ოპოზიციონერი კაკო ბობოხიძე არც თავად იტყოდა უარს უმაღლესი კლასის ავტომობილის მოგებაზე, თუმცა არა იმ ფონზე, როდესაც ხელისუფლება კანონს ამკაცრებს, მაღალჩინოსნები კი აზარტული თამაშებით თავს ირთობენ. მოდი მივხედოთ იმ სერიოზულ პრობლემებს, რომელიც ქვეყანას ამ ხელისუფლების ხელში ნეტავი, ეგ იყოს ამბროლაურის მერის ყველაზე მთავარი პრობლემა. ამ ადამიანს ხელი მიუწვდება ბიუჯეტზე. ის არის მერი ამბროლაურის, რომელსაც აქვს თავისი ბიუჯეტი. ანუ უკვე რისკის მატარებელია ეს ადამიანი, რომ შეიძლება მან წააგოს, ანუ სუკი არ მოიგოს, შეიძლება წააგოს და ამის გამო არ ვიცი რა გააკეთოს, ან კორუფციაში სავარაუდოდ, ან კორუფციაში ჩაეფლო. შეუფერებელია სახელმწიფო სტრუქტურაში, მით უმეტეს ხელმძღვანელ პოსტზე დასაქმებული ადამიანის აზარტულ თამაშებში მონაწილეობა. მით უმეტეს არჩეულის. ამბროლაურის მერის სახლთან მოგებულ პორშეს მალე მიიყვანენ. ის ახლა სამსახურეობრივი შკოდათი გადაადგილდება. ამიტომ სანამ გაყიდის, სავარაუდოდ სტუნებას ვერ გაუძლებს და უახლესი მოდელის ავტომობილით გასეირნებას მაინც შეეცდება. თქვენ უყურებთ მთავარ არხს 9 საათზე, მთავარ 9 საათზე. 3 საათზე მეტი ხნის განმავლობაში ცდილობდნენ სამაშველო ჯგუფები ადამიანის გადარჩენას სენაკიფოთის ცენტრალურ მაგისტრალზე. კამაზის მარკის სატვირთო ავტომობილი ხეს დაეჯახა. ავარიის შედეგად მანქანა ამოტრიალდა და მძღოლი ქვეშ მოიყოლა. ავარიის მიზეზი უცნობია. სატვირთოს სავარაუდოდ დასაშვებზე მეტი ტვირთი გადაჰქონდა. ერთი საათის შემატყობილი სანამშრომლმა დამირეკა და მეც იმ წამს მამამის შემატყობილი წამოვედი. 3 საათი მაინც არის დაახლოებით, რაც ეს ამბავი მოხდა და 3 საათის განმავლობაში ადამიანის სიცოცხლეზეა ლაპარაკი, ხო? თავად თუ არ აყავთ ტექნიკა ესეთი, რომ ამწეკრანი უნდა გამოეძახნათ მაშინ. მაინდამაინც კაცი უნდა მოკვდეს. არაფერი არა, საწევი და ვერ წევენ. ხები მოყოლილი აქვს და ვერ წევენ. ამწეკრანი რო იყოს ამ წეს მანქანა. რო იყოს ალბათ განთავისუფლებოდა ალბათ. საზარელი ავარია მოხდა თბილისშიც, მოხიანის გადასახლებთან დაღუპულია ერთი ადამიანი, არიან დაშავებულებიც. ავტოსაგზაო შემთხვევის შედეგად 7 ავტომობილია დაზიანებული, მათ შორის ყვითელი სამარშრუტო მიკროავტობუსიც. ადგილზე ექსპერტ კრიმინალისტები მუშაობდნენ, დაწყებულია გამოძიებაც. არასრულწლოვანთა მიმართ სექსუალური ხასიათის ძალადობის ფაქტები საგანგაშო ნიშნულზეა. ოფიციალური მონაცემებით დასტურდება, რომ უკვე წელს 50-ზე მეტი შემთხვევა მოხდა. ექსპერტები ამბობენ, რომ ეს უკვე სისტემურ პრობლემებზე მიანიშნებს და გამოსავალი რეგულაციების და საკანონმდებლო ცვლილებებშია. უახლოეს მომავალში გაცილებით ადეკვატური გახდება ძალადობის შესაძლო მსხვერპლი ბავშვების გამოკითხვის პროცედურები და პარალელურად უკიდურესად გამკაცრდება სასჯელი პედოფილიისთვის. 45 გოგო და 7 ბიჭი გახდა წელს პედოფილიის მსხვერპლი. მათგან 10 ბავშვი გააუპატიურეს. ყველაზე პატარა, რომელზეც იძალადეს 4 წლისაა. ეს ოფიციალური მონაცემებია. სტატისტიკა შარშანდელთან შედარებით გაზრდილია. ბავშვთა უფლებადამცველების სისტემურ პრობლემებზე საუბრობენ, რის გამოც გამოძიება არ არის ეფექტური. ერთ-ერთი ყველაზე ნათელი მაგალითი არის 9 წლის გოგონას საქმე, რა დროსაც ის გამოიკითხა თბილისის ერთად განყოფილებაში გამოძიებლის მიერ, მამაკაც გამოძიებლის მიერ, რომლის მიერაც იქნა გამოყენებული ძალიან არამგზნობიარე ენა და პრაქტიკულად ბავშვი ჩაიკეტა ისე, რომ ფსიქოლოგი ჩართვის გარეშე შეუძლებელი იყო მასთან მუშაობა. სამხარაულის ეროვნული ბიუროს დასკვნა არასრულწლოვნების საქმეებზე ერთ-ერთი მთავარი მტკიცებულებაა. სამოქალაქო სექტორის განმარტებით ბავშვებზე განხორციელებული ძალადობის საქმეების უმეტესობა ვერ მიდის სასამართლომდე. მიზეზი კი მათი აზრით სწორედ ექსპერტიზის ჩანაწერია, სადაც მითითებულია, რომ 10 წლამდე ბავშვი სწორად ვერ აღიქვამს და ვერ გადმოსცემს მომხდარს.
ჩვენ წაგვიკითხავს ძალიან ცუდი დასკვნა ექსპერტიზის ბიუროს სამხარაულს გულისხმობს, სადაც მაგალითისთვის ეწერა, რომ მარტო ის, რომ ბავშვი არის 8 წლის, ანუ ასაკი, აპრიორი თითქოს გვაძლევს საშუალებას არ დავუჯეროთ მონათხრობი. ჩვენ სამწუხაროდ ჯერ კიდევ იმ სტერეოტიპებში ვართ, რომ ბავშვი მცირე ასაკის, ან უბრალოდ ბავშვი აპრიორი იტყუება, მანამ სანამ არ დავამტკიცებთ, რომ არ იტყუება. ეს არის შეცდომა. არ ჯერათ სამართალდამცავ ორგანოებს ბავშვების და ხშირ შემთხვევაში, როდესაც ისინი იწყებენ ფიქრობ, ერთ მხარეს არის ასაკოვანი, სოლიდური ასაკის ადამიანი და მეორე მხარეს არის ბავშვი, რომელს დავუჯეროთ. ორგანიზაცია საფარი 10-მდე სექსუალური ძალადობის მსხვერპლი ბავშვის უფლებებს იცავს. ყველა საქმეზე ერთი და იგივე სისტემური პრობლემები შეხვდათ. ექსპერტიზის დასკვნაც ყველა შემთხვევაში იდენტური იყო. რატომ ამაზე საკუთარი არგუმენტები აქვთ ექსპერტიზის ეროვნულ ბიუროში. მათ კანონში დევს, რომ მას უნდა კონდეს უნარი სწორად აღიქვას და მერე მოდი დაემახსოვროს და აღიდგინოს და მისცეს ჩვენება. პატარა ბავშვებს სწორი ახმა იმ გარემოების, რომელიც თქვათ არის აღნიშნულებს საქმის გარემოებაში, ხო პატარა ბავშვებს სწორი ახმა არ შეუძლიათ. დღეს ცნობილი გახდა, რომ შინაგან საქმეთა სამინისტროს სასჯელს ამკაცრებს. არასრულწლოვნის გაუპატიურებისთვის პირს სამუდამო პატიმრობა მიესჯება. ძალაში შემოდის სხვა შეზღუდვებიც. სასჯელ ახსნილების დაწესებულების დატოვების შემდგომ დანაშაული ჩამდენ პირებს აიკრძალებათ სასწავლო და სააღმრძელო დაწესებულებებში მუშაობა. ასევე შეიქმნება სქესობრივი დანაშაულებისთვის მსჯავრდებულ პირთა ბაზა, რომლის მიზანი იქნება სქესობრივი დანაშაული ჩამდენ პირთა კონტროლი და მათი მხრიდან მოსაოდნელი სექსუალური ძალადობისგან არასრულწლოვნების დაცვა. სახალხო დამცველის აპარატის მონაცემების მიხედვით საქართველოში არასრულწლოვანთა მიმართ სექსუალური დანაშაულის რაოდენობა ძალიან დიდია. ამას ყოველწლიური ანგარიშებიც ადასტურებს. სახელმწიფოს მხრიდან არ ხორციელდება ეფექტური ღონისძიებები იმისთვის, რომ ბავშვს, მშობელს და საზოგადოებას მიეწოდებოდეს ინფორმაცია, თუ როგორ შეიძლება მათ დაიცვან თავი და საკუთარი შვილები, ხოლო მეორე მხრივ გამოვლენის შემთხვევაში აქ უფრო დიდი პრობლემა გვხვდება, როდესაც ბავშვებს არ მიეწოდებათ შესაბამისი სერვისი, რადგან ქვეყანაში არ არსებობს სექსუალური ძალადობის მსხვერპლი ბავშვების რეაბილიტაციის პროგრამა. სახალხო დამცველის, უფლებადამცველებისა თუ ფსიქოლოგების შეფასებით საქმეების სათანადოდ გამოძიება მთავარ პრობლემად რჩება. პრევენციული ღონისძიებების არარსებობის შედეგი კი მათი აზრით გახშირებული შემთხვევებია. შინაგან საქმეთა სამინისტროს ბოლო მონაცემებით 2019 წლის 9 თვეში 114 პირი ამხილებული არასრულწლოვნის მიმართ ჩადენილი სექსუალური ხასიათის დანაშაულში, რაც შარშანდელთან შედარებით გაზრდილია. უფლებადამცველების ინფორმაციით კი შემთხვევები გაცილებით მეტია, მაგრამ არ ხმაურდება. უსახლკარო ადამიანები, რომლებიც წლებია ღიაცის ქვეშ ცხოვრობენ და ღამებს ქუჩაში ათენებენ, თბილისში ათასობით უსახლკაროა, თუმცა დედაქალაქის მერი მათ არსებობას არ აღიარებს. ისევე როგორც არ აღიარებს ამ ადამიანებს კანონი. ხშირ შემთხვევაში უსახლკარო ადამიანი, რომელიც დახმარებისთვის სახელმწიფო უწყებებს მიმართავს, ურთულესი ბიუროკრატიული პრობლემების გამო სტატუსს ვერ იღებს და უსახლკარობის გარდა დახმარების გარეშეც რჩება. – 80 წლის მოხუცი უკვე 15 წელია ღამეს თბილისის ქუჩებში ათენებს. ურიკაზე დასაფენი ხალიჩა გამლელებმა აჩუქეს, რომელიც ღამის თბილისში მისთვის საწოლის ფუნქციას ასრულებს. ამ ადამიანის მსგავსად დედაქალაქში ღამის ღიაცის ქვეშ გათენება კიდევ ათასობით ადამიანს უწევს. ოფიციალური მონაცემებით მერიას უსახლკარო სტატუსის მინიჭების მოთხოვნით 6500-მდე მოქალაქე მიმართა. აქედან 4600-ს მერიამ უარი უთხრა, რაც იმას ნიშნავს, რომ არავინ იცის, სად ძინავს ღამე ამ ადამიანებს. სახლი გააქვს? ახლა ხოლმე დაკრა გამაჩერა სახლი არაფერი. ვითი ილჩენ თავს? პოცლები და ნაგავით. იცი რა ვიცინო საერთოდ. ეს ორი სამიცია. ვიღაც აღებულობს ჩემ პენსიას. აი არის ჩემი სახლი. ისო. კანეთი დადი. ირა კახალი. სახლი არ გაქვს? მაშინ, როდესაც ხალხი ცივზამთარში ღამეებს ქუჩაში ათენებს, თავშესაფარი ნახევრად სარიელია. დილოს მუნიციპალური თავშესაფარი 240 ბენეფიციარზეა გათვლილი, თუმცა ამ დროისთვის აქ მხოლოდ 100 ბენეფიციარი ცხოვრობს. დანარჩენი ადგილები მხოლოდ იმიტომ არიუსება, რომ მოქალაქეები ბიუროკრატიულ კრიტერიუმებს ვერ აკმაყოფილებენ. ხალხი, ვისაც საკუთარი მოვლის უნარი არ აქვს ან შშმ პირია თავშესაფრიდან, ისევ ქუჩაში აბრუნებენ.
თავშესაფარში არავინ არ წაგიყვანათ? ვიყავი და გამომშვესი და 2005 წელს ქუჩაში ცხოვრობდი. მეოთხე წაიღეს. კაცო სასულიანი სახლი გააყიდიეს კახეთში, ჩამოასახლეს ჩემ ბინაში. დამწოვეს ქუჩაში. თავშესაფარში რამდენი ხანი ცხოვრობდით? თავშესაფარში და ვინ წაგიყვანათ იქ? რაზღები კაიქა წამოგდი. ის რომ უსახლკარო სტატუსის მისაღებად საჭირო კრიტერიუმების საერთაშორისო სტანდარტებს არ პასუხობს, ამას არასამთავრობო ორგანიზაციებიც ადასტურებენ. ადამიანის უფლებათა სწავლებისა და მონიტორინგის ცენტრში ამბობენ, რომ კრიტერიუმები დასახვეწია. არასამთავრობო სექტორში მონაცემთა ბაზებში ინახება შემთხვევა, როდესაც შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი მერიას თავშესაფარს უშედეგოდ სთხოვდა, თუმცა იმის გამო, რომ უარი უთხრეს, ქუჩაში გარდაიცვალა. ის კრიტერიუმები, რომელთაც აფასებს ვინ არის უსახლკარო, არ შეესაბამება საერთაშორისო სტანდარტებს. აქ უსახლკაროდ მიიჩნევა როგორც წესი მხოლოდ იმ ადამიანებს, რომლებსაც ჭერი არ აქვთ თავზე. პრობლემა ის არის, რომ თავშესაფარში შეიძლება მხოლოდ ის ადამიანები მივიდნენ, ვისაც მოვლის უნარი აქვს და გვახსოვს ბოლოს რამდენიმე თვის წინ იყო შემთხვევა, როდესაც თვითმოვლის უნარის არ მქონე ადამიანი, უსახლკარო ადამიანი გარდაიცვალა. სწორედ იმიტომ, რომ არ იღებდნენ თავშესაფარში იქიდან გამომდინარე, რომ ის იყო შიშრომობილი. მყავდა ასეთი ხალხის, რომელსაც შესთავაზეს თავშესაფარი, მაგრამ საქართველოში თავშესაფარს ვინც იყო იქ და უბრალოდ გამოიარა, ეძახიან ციხეს. კი, მან გაცილებით უარესი სიტუაცია არის, ვიდრე ციხეში. არიან ადამიანები ციხეში ყოფნა ურჩევნიათ, ვიდრე იმ თავშესაფარში. დალი გოგიჩაიშვილი უკვე 2 წელია ყოფილი სახლის ყოფილ საქათმეში ცხოვრობს. მისი ოჯახის ცხოვრება მას შემდეგ გაუარესდა, რაც თაღლითური გზით სახლი დაკარგა. ახლა ის და მისი მეუღლე უსახლკაროდ არიან დარჩენილი. არაერთი მცდელობის მიუხედავად მას იმედი გადაეწურა და ფიქრობს, რომ არ აქვს აზრი არც ადგილობრივ და არც სამთავრობო დონეზე ამ საკითხზე საუბარს. გამგეობას მივმართე და რა ვიცი, ჩაიწერეს ჩემი მდგომარეობა, ასე ისე, მაგრამ ჯერ არაფერი არ არის. რამეთი დაგვეხმარო სახელმწიფო, ხო შეიძლება რა? რაღაც ან სტატუსი მომეცეს, უსახლკარო სტატუსი, ან დაზარალებული სტატუსი, რაღაცით დამეხმაროს. მხოლოდ ერთ ღამეში ქუჩაში ღამით გადაღებების დროს მთავარმა ათობით უსახლკარო ნახა, ვინც მიწისქვეშა გადასასვლელებში იძინებს. ამ კადრების არსებობის მიუხედავად თბილისის მერია ამბობს, რომ ქალაქს უსახლკაროები უბრალოდ არ ყავს. 400 ადამიანს ეთქვა უარი უსახლკარობის სტატუსი. ალბათ ამის მიზეზი არსებობდა. რა მიზეზი უნდა არსებობდეს? ალბათ არსებობდა, კითხეთ ბატონ გელაჩივიაშვილს და გეტყვით. რომლებიც ქუჩაში ათენებენ ღამეს. მე არ მაქვს ეგეთი მონაცემები, რომ ადამიანებს რაღაც გარკვეული ჯგუფი ათენებდეს ქუჩაში. ჩვენ გვაქვს თავშესაფარი, თუ არსებობს ასეთი ადამიანები, შესაძლებელია მათი გადაყვანა და მოთავსება. მერიის მონაცემებით თბილისში 1521 უსახლკარო ადამიანია აღრიცხული. ათასობით მოქალაქეს, რომელსაც სახელმწიფომ უარი უთხრა, უმძიმეს პირობებში უწევს ცხოვრების გაგრძელება. ასე იყო დღევანდელი დღე და მთავარი 9-ზე თქვენ წინ სხვა ნანუკა გეულდებათ, ჩვენ კი ხვალამდე გემშვიდობებით. ნახვამდის.